ინდოეთის სარეკლამო ვიდეო რგოლში რაოდენ გასაკვირი არ უნდა იყოს ამ ქვეყნის არქიტექტურულ ღირსშესანიშნაობებს ან კულტურულ ძეგლებს ვერ შეხვდებით. ისინი ტურისტების მიზიდვას ამჯერად ყოფითი ცხოვრების აღწერით და ადგილობრივებთან ადამიანური ურთიერთობების დამყარებით ცდილობენ. ვიდეო რგოლში მაყურებელი მთელს ინდოეთში ტურისტ გოგონასთან ერთად მოგზაურობს და მისი დახმარებით ქვეყნის კულტურასა და ტრადიციებს ეცნობა. Am Himmelis Mongreli Videorgolis Nachwischemdek Outschriblat Mogindebat Islandia Shimoksauroba. Islandia Lebma Amulamazesim Haris Hirschesanchnaubis Rulopilat Armachina Original Rigzit Katatskwites. Dadebiti Emotsiobis Mat Arabeli Videorgolim Nachwitz Gulgrils Namdula Dartoebs Damkok and Shimoksaurobis Survil Suchens. Samkhret Aprikelebi Kitavianti Kwaknis Ganshovulobas Usomen Has. ვიდეორგოლში კონტინენტის ამ ნაწილის განსაკუთრებული და დასამახსოვრებელი ადგილებია შესული. უკან მოიტოვეთ ჩვეულებრივი. ამ სლოგანით ცდილობენ ტურისტების მიზიდვას სამხრეთ აფრიკელები. 20-ნებების ასრულების მიწა. ასე უწოდებენ საიმიჯო ვიდეორგოლში თავიანთ ქვეყანას ამერიკელები. თავისუფლება და სიმსუბუქის შეგრძნება. ეს არის პირველი, რაც ამ ვიდეოს ყურების შემდეგ ეუფლებათ. აქ ყველაფერია თამოყრილი, რაც ამ ქვეყანაში მოგზაურობისას შეიძლება შეგხვდეთ. მოდით და აღმოაჩინეთ საკუთარი ოცნების მიწა. ასე პატიჟებიან ამერიკელები თავიანთ ქვეყანაში დანარჩენ მსოფლიოს. ბრაზილიელები კი საკმაოდ მრავალფეროვან მოგზაურობას გვერდებიან. საიმიჯო ვიდეორგოლში სხვადასხვა თაობის და ინტერესის მქონე ადამიანები ერთნაირად ერთობიან. განსხვავებული ბუნება და განსაკუთრებულად მდიდარი კულტურა ვიდეორგოლში საკმაოდ კარგადაა კომბინირებული. ბრაზილიელები სენსიტიურ და ახალგაზრდულ ქვეყანაში გვეპატიჟებიან. ახალი ზელანდია ველურ ბუნებაში ექსტრემის მოყვარული ტურისტებისთვის ნამდვილი სამოთხეა. ამ ვიდეორგოლში საკმაოდ ეგზოტიკური ქვეყანა თავის კულტურითა და ტრადიციებით ორიგინალურადაა წარმოდგენილი. ჩინეთი თავის სარეკლამო ვიდეორგოლში ქვეყნის საკმაოდ მდიდარ კულტურას გვაცნობს. ძველი და ახალი პეკინის რადიკალური სხვაობა ტურისტებისთვის საკმაოდ მიმზიდველად არის გადმოცემული. ჩინელები ვიდეორგოლში ინოვაციების სწრაფი განვითარებით და წინსვლით იწონებენ თავს. ავსტრალიის მსგავსი ქვეყანა არ არსებობს. ამ სლოგანით წარსგნენ ტურისტების წინაშე ავსტრალიელები. ეგზოტიკური ბუნება და რომანტიკული გარემო. ადამიანებისა და ცხოველების ჰარმონიული თანაცხოვრება. ამ ვიდეორგოლის ნახვის შემდეგ ავსტრალიაში მოგზაურობის სურვილი ნამდვილად გაგიჩნდება. რუსეთი თავის საიმიჯო ვიდეოში საკმაოდ დეტალურად გვაცნობს ქვეყნის თავისებურებებს. რუსები საკუთარი წარსულით ამაყობენ და იქ მცხოვრების სხვადასხვა ეროვნების ადამიანების თანაცხოვრებას უსვამენ ხაზს. მსოფლიოს მოხიბვლას, რა თქმა უნდა, ქართველებიც ცდილობთ. საიმიჯო ვიდეორგოლში მრავალფეროვან ბუნებასა და კულტურას მაქსიმალურად წარმოვაჩენთ. მდიდარი სამზარეულო და კულტურული მემკვიდრეობა ჩვენს ქვეყანაში უცხოელებს განსაკუთრებით იზიდავს. საქართველო ისევე როგორც მთის, ასევე ზღვის მოყვარულ ტურისტებს დაუვიწყარ მოგზაურობას პირდება. ასე რომ, კეთილი იყოს თქვენი საქართველოში მობრძანება.